განათლების სამინისტროს აუდიტის მიერ გამოქვეყნებულ ათ გვერდიან დასკვნაში, რომელიც მარტში რეგიონებში ფილმის სააკაშვილის სისხლიანი რეჟიმის ჩვენებას ეხება, ის კონკრეტული პირებია მითითებული, ვინც სკოლების, დირექტორებს, მოსწავლეების, დასწრების ორგანიზებას ავალებდა. არასამთავრობო ორგანიზაცია ყველა, თაობა საქართველოსთვის მიერ ორგანიზებულ ფილმის ჩვენებაზე მოსწავლეთა მიყვანა, როგორც სკოლის დირექტორები ამბობენ, ადგილობრივი თვითმართველობიდან დაავალეს. დავალება რომ იყო სკოლა, მიიღო ადგილობრივი თვითმართველობიდან. კეთილი იმედია იმ ადამიანებმა, ვინც შეცდომაში შეიყვანეს სკოლის დირექტორები. პიროვნულად მაინც მოეხადონ ბოდიში. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე საზოგადოებას მოუწოდებ, ნუ არიან აპირებული იმაზე, რომ ყველაფერზე იყვანეს პედაგოგი დამნაშავე, ყველაფერზე დირექტორია დამნაშავე. პედაგოგები ამბობენ, რომ ძალადობის ამსახველი ფილმის ჩვენებაზე არასრულწლოვნების მოხვედრის გამო პასუხისმგებლობას იზიარებენ, თუმცა ფილმის შინაარსზე მათ ინფორმაცია არ ჰქონდათ. მე ვიყედ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, ჩვენმა სკოლამ მიიღო გაფრთხილება იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენიმე მოსწავლე იყო ეზოში, კინოჩვენების ეზოში, თუმცა ბავშვები კიდევ მეორებ, რომ არ შესულან კინოჩვენებაზე. ვფიქრობ, რომ კი არა, ეს იყო სამართლიანი გაფრთხილება, მართლაც ჩვენ უფრო მეტი ყურადღებით უნდა მოუკიდებოდეთ ამ საკითხს, უფრო კარგად უნდა გაგვერკვია, სად მიდიოდნენ ჩვენი ბავშვები. თუმცა ვამბობ, რომ ის, რომ ბავშვები კინოჩვენებაზე არ იყვნენ, ნამდვილად იყო ჩვენი მასწავლებლების დამსახურება, რომლებიც იქ იყვნენ და ნახეს რა სიტუაცია იყო, შემდეგ არ შევიდნენ, არ შეუშვეს ბავშვები კინოჩვენებაზე. მე ვიკითხე, შეიძლებოდა თუ არა ამ ფილმის ჩვენება მოსწავლეებისთვის? დიახ, მას ვკითხე და მან მითხრა, როგორც ვიცი, საგანგაშო არაფერი არა. გამგეობის ის თანამშრომლები, რომლებიც აუდიტის სახელმწიფო დასკვნაში ფიგურირებენ, კომენტარისგან თავს იკავებენ. ვის დავალებას ასრულებდნენ თვითმართველობის სამსახურის თანამშრომლები არ კონკრეტდება. სკოლის დირექტორებს განათლების სამინისტროდან გაფრთხილების წერილები უკვე მოუვიდათ. ფოთისგან განსხვავებით, ადმინისტრაციული ჯარიმა ზუგდიდის რესურსცენტრს არ დაკისრებია. ისინი შეეხმიანენ სკოლის დირექტორებს, როგორც სკოლის დირექტორების მიერ აუდიტისთვის მიცემულ ჩვენებებშია მითითებული, რომ დაუკავშირდნენ მას მერიიდან, საკრებულოდან, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან და საკრებულოდან მათი სახელით. ამიტომ საგანმართლებო რესურსცენტრი და განათლების და მეცნიერების სამინისტრო არ არის ის ორგანიზაცია, დაწესებულება, რომელსაც ხელ ეწიფება ადგილობრივი თვითმართველობის თუ მართველობის ორგანოების მიმართ განხორციელდეს რაიმე სახის კვენდითი მოქმედებები. სკანდალური კინოჩვენებები სამეგრელოს სამ ქალაქში მარტში გაიმართა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ცხრაწლიანი მართველობის შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმის სანახავად მაშინ სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები მიიყვანეს. ღონისძიების ორგანიზატორი, არასამთავრობო ორგანიზაცია ყველა, თაობა საქართველოსთვის ხელმძღვანელი, ყოფილი პოლიტპატიმარი გია სალუქვაძე იყო, რომელიც დღეს გურიის გუბერნატორი გახდა.